გახლავთ ოჯახის სიწმინდის დღე რამდენიმე წლის წინ დაგინდა ეს და დღეს ყველა მართლმადიდებელი ქრისტიანი ეკლესიის მრევლი მოძღვრები აი ამ დღეს ზეიმით აღნიშნავ ოჯახის სიწმინდიდან იწყება სწორედ ქვეყნის აღმშენებლობაც და ყოველი ადამიანის გადარჩენაც დღეს ამ დღესთან დაკავშირებით მიმდინარეობს საყოველთაო ჯვრისერა, ჯვარდაწერილი წყვილები წირვის შემდგომ ამოგზანდებიან და მისი უწმინდესობა ყველას თავოცავს მამობრივი სიყვარულით. ჩვენ ვართ 51 წელიან ერთათა ვართ და ახლა გადავწყვიტეთ რომ ჯვარი დაგვეწერათ. რატომ ესეა? ამიტომ ზუსტად 50 წელი მინდოდა რო შეგვისრულდა, მაშინ მინდოდა, მაგრამ ახლა გადავწყვიტეთ. რა ვიცი შეიძლება ასე გადაწყვიტეს. ბედნიერი ოჯახი გვაქვს, ეს მასე სიტყვაზე სიხარული გვაქვს და გადავწყვიტეთ ჯვრის დაწერა. ერთი წელია ზუსტად რაცაც ვარ. ოჯახი სიწმინდის დღეა და ამიტომ გადავწყვიტეთ რომ დღევანდელ დღეს დაგვეწერა ჯვარი. ძალიან მნიშვნელოვანია რა თქმა უნდა, პატრიარქმა დააწესა ეს დღე ოჯახის სიწმინდის დღე არის და ალბათ რა ვიცი მეტი რა გიქნათ. ძალიან მნიშვნელოვანი დღეა. 23 წელი. რა ბედნიერ დღეს ოჯახის გაძლიერება. დიდი ბედნიერება, მადლობა საპატრიარქოს ამ ლამაზი დღისთვის და მერცხო საქართველოს ოჯახების ბედნიერებას, ჯანმრთელობას და გამრავლებას.